ხმარებიან. ასევე ჩვენ ვიცით, რომ 180 მილიონი ევრო გამოყო ევროკავშირმა და ევროკავშირის ელჩი ამბობს, რომ ჩვენ ვეცდებით, რომ უფრო მეტიც კი გამოვუღოთ საქართველოს დასახმარებლად. ნუ 180 მილიონი ევრო არის რაღაც 600,000 ლარი და შესაბამისად ეს კარგად შეგვეღით ხდება. 100 მილიონზე რაღაც 130 მილიონი არის მოგროვილი კოვიდის ფონდში, უკვე თვითონ საქართველოში, ვინც გადარიცხა, მათ შორის სხვადასხვა ბიზნესმენებმა და პლუს ბოლოს ბიზნესმენებმაც გადარიცხა 100 მილიონი ევრო, 100 მილიონი ლარი უბრალოდ და ანუ აი ეს არის ის რესურსები ამ ეტაპზე რაც გვაქვს, თუმცა როგორც ექსპერტები ამბობენ, შეიძლება რაღაც მილიარდ ლარამდე მოძიება საერთაშორისო დახმარებების მოხერხდეს. ზურაბ ჯაფარიძე არის ხაზზე, როგორც ვიცი, მივესალმები. მას გამარჯობა დონ ზურაბ. სალამერო. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ну, თქვენი პოზიცია ხო იყო თავიდანვე, რომ ეს каранტინი ყველაფერი ეკონომიკის გაჩერება არ არის სწორი, ხო? რომ თუ არ მეშლება. დღეს რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით, როცა უყურებთ სოფლიოში რა ხდება, რა ციფრები არის წამყვან ქვეყნებში დაავადებულებების, მეგულისხმობ ამერიკას, გულისხმობ იტალიას, ესპანეთს, საფრანგეთს, ინგლისში რამდგომარეობამდე მივიდა, სადაც თავიდანვე ფიქრობდნენ, რომ არ იყოს საჭირო каранტინი, თუმცა შეცვალეს ეს და პრემიერ-მინისტრის დაავადდა. თქვენ რას ფიქრობთ, სწორი გზით მივდივართ ჩვენ, რადგან მათთან შედარებით ჯერჯერობით არა გვაქვს ასეთი აფეთქება თუ არასწორი გზით მაინც? Саламеро, კიდევ ერთხელ მადლობა ჩართვისთვის. Რამდენიმე რაღაცა არის, რაც მეგონი კარგად გასაგები რო იყოს ჩემი პოზიცია, რამდენიმე რამე უნდა ახსნა. ანუ ერთი რო თავისთავად ეპიდემიამ გამოიწვია ის, რომ შეიცვალა ადამიანების ქცევა. რაც ნიშნავს იმას, რომ რაღაც უფრო ფრთხილად ვიქცევით და უფრო მათ შორის რაღაც ვიცავთ დისტანციას, უფრო ნაკლებად კონტაქტობთ სხვა ადამიანებთან, ხო? ნაკლებად მოგზაურობთ და ასე შემდეგ. ანუ ეს ბუნებრივად გამოიწვია, ამან ბუნებრივად გამოიწვია ის, რომ ადამიანებს შორის გაცვლა სხვადასხვა რაღაცების შემცირდა და საბოლოო ჯამში ეკონომიკა მეტი კი არაფერი არ არის, ეკონომიკა არის, როცა ადამიანები ერთმანეთში რაღაცებს ცვლიან, ხო? შრომას ცვლი, ფულში, პროდუქტს ცვლი, ფულში, მე იმ ფულს ცვლი რაღაცას სხვა რაღაცაში და ასე შემდეგ. ან რაღაცას ქმნი და რასაც შექმნი, მე იმას ვიღაცას რაღაცაში უცვლი. ეს პროცესები ცხადია, ეპიდემია მოაზე გავლენა იქონია და ეკონომიკა ისედაც დააზარალა და ისედაც დააზიანა და არამხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად თელ დედამიწაზე, ხო? ის რო ეხლა ნაკლები ადამიანები მოგზაურობს, ხო, გასაგებია რომ ნაკლები ტურისტი ჩამოვაჩვენ თანაც, ნაკლები ტურისტი ჩავასადო სხვაგანაც და ეს ბუნებრივად ესეთი ნეგატიური გავლენა ეპიდემიებს და პანდემიებს ზოგადად აქვს. ამაზე არ არის საუბარი, ეს მოხდებოდა და გარდაუვალი ამბავი იყო. როდესაც ამას ზემოდან ემატება შემდეგ ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯები, ანუ კიდე დამაზიანებელი ნაბიჯები, ამასთან დაკავშირებით ამბობ მე პრობლემა. ხო, ანუ ერთი არის რომ ეკონომიკის დამაზიანებელი ნაბიჯებია, მაგრამ მეორე არის ისთვის ვაკეთებთ, ამას ვაკეთებთ იმისთვის, რომ არ დაზიანდეს ბევრი სიცოცხლე და ეპიდემიის აფეთქება არ მოხდეს და პლუს ამას ეკონომიკურ კუთხითაც უყურებს ბევრი და ფიქრობს, რომ ჩვენ თუ მიუშვებთ ამას და მოხდება ისეთი აფეთქება, როგორც სხვა ქვეყნებში მოხდა, შეიძლება ეკონომიკურად უფრო დაგვაზარალოს კიდეც, ვიდრე ეკონომიკის გაჩერება ამ ეტაპზე. ხო, სინამდვილეში რაც მუშაობს, მე ის მჯერა, რაც მუშაობს მათ შორის საქართველოში და რამაც იმუშაობს პრაქტიკულად ყველა ქვეყანაში, თუკი სადმე შედარებით უკეთესად უმკლავდებიან ვირუსის გავრცელებას, ეს არის ადამიანების ქცევის ცვლილება. ანუ იქ სადაც სახელმწიფოებმა და მთავრობებმა ადამიანებს წესრა დაუხსნეს და გააგებინეს, რომ ეხლა მნიშვნელოვანია, რომ ხელები უფრო ხშირად დავიბანოთ, ხელები სკვინში პირში არ შევიყოთ, თვალში არ ჩავიდოთ, რა ვიცი, მისი სპირტიანი ხსნარები გამოვიყენოთ რაღაცების გასაწმენად, ასაც ხელს კიდევთ, რომ ერთმანეთისგან დავიცვათ დისტანცია და მოვერიდოთ მაქსიმალურად სხვა ადამიანებთან კონტრაქტს, თუ ეს არ არის რაღაც განსაკუთრებული აუცილებლობა, რომ მოვახდინოთ შედარებით დაგვარ მოვახდინოთ ასაკოვანი ადამიანების იზოლაცია და თუ მათ რაღაც განსაკუთრებული საჭიროება არ აქვს, ისინი იქნება არ გამოვიდნენ სახლიდან და ჩვენ მივაწოდოთ საკვები და მივაწოდოთ მედიკამენტები, თუ ამის საჭიროება არის. ესეთი ნაბიჯი ვინც გადადგა, რომელმაც საზოგადოებამ რომ სახელმწიფოს გადადგეს, ადამიანების ქცევა სადაც ესე შეიცვალა, იქ უმკლავდებიან უკეთესად. განკლავება რას ნიშნავს? განკლავება იმას კი ნიშნავს, რომ იქ ვირუსი არ ემართება ადამიანებს, არა, ვირუსი კაცს ემართება, უბრალოდ განკლავება ნიშნავს, რომ ისეთი სისწრაფით არ ვრცელდება ეს ვირუსი, რომელიც ჩვენთანაც ხო კარგად უმკლავდებიან. ხო, ჩვენთანაც მაგიტო უმკლავდებით ჩვენ ადამიანები, რომელთა ქცევა შეიცვალა და ვერიდებით კონტაქტებს, უფრო ფრთხილები ვართ, პირბადეები დავდივართ და პირბადეები კორონავირუსის გავრცელება რო დაიწყო, საქართველოში ეგრევე გაწყდა, სად იყო არანარი საგანგებოზობები არ ქონდა ხელისუფლებას მიღებული, რომ გაწნა აფთიაქებში პირბადეები, ანუ ადამიანები დაფრთხნენ და ადამიანების ქცევა უკვე შეიცვალა და პირბადეებიც ცერულით დაიწყეთ, ის დეზინფექციის ხსნარებიც აღარ იშოვებოდა, ეხა სადღაც რაღაც კიდე გამოშთა, ადამიანებმა მოიმარაგეს, იყიდეს, იმიტომ რომ ფიქრობდნენ, რომ ის გამოადგებოდა, ანუ ქცევა შეიცვალა და ამ ქცევის ცვლილებამ განაპირობა ის, რომ ჩვენთან არის შედარებით დაბალი მაჩვენებლები, თუმცა ეს მაჩვენებლები რაც არის, ეს კიდე რამდენად სანდო არის, კაცმა არის ის, იმიტომ რომ ჩვენ არ ტესტავთ
ხალხს, ანუ მაღალ რიცხვები სადაც არის, იქ ხალხს ტესტავენ. ჩვენ არ ტესტავთ, ანუ ჩვენთან პროტოკოლი იყო, რომ დაეტესტენ და შენი ბიოლოგიური მასალა გაეგზავნათ ანალიზზე ლუგარში, შენ უნდა ქონოდა ხველება, უნდა ქონოდა ორმხრივი ფილტვების ანთება, მაღალი ტემპერატურა, პლუს უნდა დადასტურებული ყოფილიყო, შენ საიდანაც ჩამოხვედი, ანუ დადასტურებული ყოფილიყო, შენ ვიღაცა ჩამოსულთან ქონდა კონტაქტი. და მხოლოდ ასე შემთხვევაში ტესტავდნენ. ეხლა ეს პროტოკოლი ოდნავ შეცვალეს, მაგრამ მაინც მასურად ჩვენ ხალხს. ეხლა ოდნავ არა, უკვე დაიწყეს რაღაც ჯგუფ, სპეციალურ ჯგუფებს იწყებენ ტესტები. არა, ეგ არაფერი ოდნავ არის, ანუ აგრესიულად სადაც ტესტავენ, ეგეთი ქვეყნები სულ რამდენიმეა, სადაც მაგაში ფულს ხარჯავენ. ან თქვენ ფიქრობთ, რომ ეს სწორი იქნება, სწორი ნაბიჯი იქნება და ესე ყველას გატესტო აქ თქვა. გაჩნია რა პოლიტიკას აირჩე, მან ჩემი ეს არასებს ეგეთი ცალსახა პასუხი სწორი და არასწორი, იმიტომ რომ არის ქვეყანა, მაგათად არის ეგეთი ქვეყანა იაპონია, სადაც ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელია სიკვდილობის, სადაც არ ტესტავენ საერთოდ და მარცხლოდან მხოლოდ კურნალობენ იმ ადამიანებს, რომლებიც აკითხავენ კლინიკებს და აქვთ ომხრივი პნევმონია ან წავეს უთქვის უკმარისობა და ამ შემთხვევაში აწონენ და კურნალობენ. სხვა შემთხვევაში საერთოდ არაფერს არ აკეთებენ, არც ტესტავენ და არც აფერს არ აკეთებენ და რავი არიან რა, თუ გაქვს კარგი ჯანდაცვის სექტორი და თუ გაქვს ისეთივე გამოცდილება და მათ შორის აღჭურვილობა და სამედიცინო პერსონალი მომზადებული, როგორც იაპონიაში არის, შეგვიძლია არ ტესტო და ესე გაუკლავდე. არის ქვეყნები, როგორც არის მაგალითად კორეა და გერმანია, სადაც ფული ტესტებში დახარჯეს და აგრესიულად ტესტავენ, ან ისლანდია, სადაც მოსახლეობის მნიშვნელოვანი პროცენტი არის უკვე დატესტილი და იქ შეიძლება საუბარი რაღაცა ტიპის სტატისტიკაზე, სანდოობაზე, რიცხვებთან მიმართებაში. საქართველოში ამ რიცხვებზე საუბარს შინაარსი არ აქვს, იმიტომ არ ტესტ არ ვიცით რამდენი ადამიანი. ხო, მაგრამ ის რამდენს გაურთულდა ეს ხო ზუსტად ვიცით რამდენი გახდა ფილტვების ანთების დაუათ რამდენი. ეს ხო ზუსტად ვიცით. ეგეც არ ვიცით. რატო ახლა ფილტვების ანთება ვისაც დაემართებოდა, ის ალბათ მივიდოდა საავადმყოფოში, ხო? Ну, არ მე უშვებ იმის ალბათობას, ახლა მაგათ თავს ადოდებ, რომ საქართველოს სხვა რომელიღაცა რაიონში, დღესაც გუშინაც, გუშინწინაც რაღაცა შეიძლება ადამიანი გარდაცვლილიყო, მათ შორის ფილტვების ანთებით ან რაღაცა სხვა ტიპის გარდაცვლილი, თუთვის უკმარისობით ან წავე რესპირატორული დისტრეს და რაღაცით და რა ვიცი, არც არ არ მიეყარა და არ გაესინჯა და ეს ადამიანი. ეგეთი რაღაცა ცოტა რთული წარმოსადგენია ჩემ. რატო არის რთული წარმოსადგენია? რა ვიცი, როცა ადამიანი ანსა სუნთქვა უჭირს, იხჭობა, სიცხე აქვს, ფილტვების ანთება აქვს, სასტრაფოს მაინც გამოიძახა. არა, ხონ რაღაც არ ასაკოვანი ადამიანი იყო და რავი შეიძლება არ წავს ოჯახის წევრები, ან ოჯახის წევრმა ჩათვალეს, რომ ადგან ასაკოვანია, უკვე ისედაც ძიმ მდგომარეობაში იყო, ბევრი სხვა სხვა ქრონიკული დაავადებები ქონდა რაღაცა და ჩათვალეს, რომ რავი, ადამიანი გარდაიცვალა რა. ადამიანები ხო ისა ასაკში ხო ადამიანები ყვებიან, ეხა ჩეული ის და არავინ არ მიად ჩათვალა, რომ ხე რაღაც მაინც დამანიც ეშირა კორონასთან ყოფილიყო კავშირში. კორონა ინფექციის ინფექცია, არ სადაც 60 სხვა ჰიპოთეზებით, იმიტომ რომ ჯერ არ დადასტურებული კვლევებიც არ არის, 60-დან 80% შემთხვევაში საერთოდ სიმპტომის გარეშე არის. და ანუ ადამიანები ისე გავრცელებ და ამიტომ მე არ მჯერა ის რომ რაღაც 200 რაღაცა რაოდენობა გონია რომ გაცდებით მეტი ამ ქვეყანაში და ცხადია ეს ანუ თავი რა არის. ჩვენ შეიძლება დავიჯეროთ, ანუ მაგალითად მე შეიძლება დავიჯერო რომ არ მჯერა, მაგრამ შეიძლება დავიჯერო, რომ რაღაცა ტიპის განსაკუთრებული ზონები, რომელსაც ახლა საქართველოში ხელისუფლება ატარებს, ეს რამე კავშირში რაღაცა ტიპის გავლენას ახდენს იმაზე, მაგრამ სინამდვილეში რომ ჯეროდეს თუ არა ხდენს, ანუ ქვეყნის ჩაკეტვა არ მოახდენს, ან დისტანცირება არ ახდენს გავლენას? დისტანცირებას ადამიანებისაც ახდენს, ჩემს არანაირ გავლენას არ ახდენს. ეხლა რასაც უყურებთ, ეს არის თავიდან ბრუნდე პოლიტიკური შოუ, პოლიტიკური პიარი და დივიდენდების ჩაწერა. კომენტატისაც იქნება, ბლოკპოსტები იქნება, თუ რაც იქნება, ეს არის ჩვეულებრივი. აი შეგეთ ესე შეხედოთ ეს არის. აი მაგალითად სხვადასხვა ზოგადად რესტორნები როარ დახურულიყო, თქვენ ფიქრობთ რომ ადამიანები თავისით იტყოდნენ როარ რესტორნებში სიარულზე? კი, ადამიანები რესტორნებში, ადამიანების რესტორნებში სიარულზე, რა თქმა მიქონა თუ არის სანამ რესტორნები დაიხურებოდა. მე ვიყავი. მაშინ გამოდის რომ ეს რესტორნები ისედაც დაიხურებოდა და არა, არა, საგანგებო მდგომარეობა და არაფერი გამოცხადებული რო არისო, მანამდე ვიყავი ერთ-ერთი მაში ჩინურ რესტორანში, სადაც რომელიც როგორც წესი გადატენილია ხოლმე და მე და ჩემი მეუღლე ვიყავი და საერთოდ კატა ადამიანი არ შემოვიდა საათნახევრის განმავლობაში, ანუ ადამიანები ქცევა მაშინ უკვე შეცვლილიო. არა, რაც მოხდებოდა, მოხდებოდა ის, რომ რესტორნები ეცდებოდა რომ მორგებულიყვნენ ახალ რეალობას და დაეწუნებინეთ შენ, მე, არ ვიცი კიდე ადამიანები, რომ მათთან მისვლა არის უსაფრთხო და ისინი რაღაცა გზებს მოძებნენ და როგორც მოძებნეს მაგალითად რამდენიმე პარკა, მაგალითად შვედეთში არის, რაღაც მაგიდები დააცილეს, იზოლირებული მაგიდები გააკეთეს, ერთმანეთთან შეხება საერთოდ არ აქვს შემსვლელ გამოსვლებს და შემდეგ და სამაგიეროდ ადამიანებმა სამსახურები შეინარჩუნეს და ისე არის როგორც ამ ქვეყანაში არის ხარო, ყველა მიმტანი და ყველა მზარეული უმუშევარია, ვალები აქვს და ამ ვალებს რო ვერიხტიან, მე ბანკებთან პრობლემები აქვს და მე კიდე კაცი მარიცი ხა ცოტა ხანში რა პრობლემებს გააჩენს ეს ყველაფერი. ანუ ეს ასე მსვლელობა მანამდეც მოხდა. ანუ თქვენ ხო ხვდებით ხა ეს რატომაც კიდე სკეთდება იმისთვის რომ ჩვენ ამ ეტაპზე ავიცილოთ ერთბაშა დაფეთქება რომ არ დააფიცირდეს იმდენი ადამიანი ერთად რომელსაც ვერ გაატარებს ჩვენ ჯანდაცვის სისტემა. ეს არის ხო თავარი მიზანი. ამიტომ ჩავკეტეთ რაღაც ეტაპი. მაგის ახსნასიო, რომ სინამდვილეში ეს ზომები
ეს ზონები მაგასთან არაფერს შუაში არ არის. ეგ ხდება იმის გამო, რომ ადამიანების ქცევა შეიცვალა, ჩვენ მიქცევით ფრთხილად და სხვანაირად, ვიდრე მანამდე გიქცევით. სხვანაირად ცხოვრობ, ნაკლებს კონტაქტებს სხვა ადამიანებთან და ამის გამო ხდება ეს და არა იმის გამო, რომ ბლოკპოსტები არის მოწყობილი და სამხედროები იმას თერმომეტრებით ციცხეს უზომავენ. მასაც არ ემორჩილება საგანგებო მდგომარეობას და 3000 ლარი გაჯარიმებენ. 3000 ლარი გაჯარიმებენ ხა. სიგიჟეა. ეგეთები ყველგან არის და ყოველთვის არის, მაგრამ ეგ არ არის გადამწყვეტი. ან ვიღაცა რომ ძდარბოდეს ახლა ქუჩაში და რაღაც თუნდაც ინფიცირებული და გორი არ საქართველოში ბევრი არის გაცილებით ვისაც ვინც კორონა ინფიცირებული ახლა და უსიმპტომოდ გადააქვს მაგას არანაირი კავშირი არ აქვს იმასთან რასაც მეუსაუბრობ ჩვენ თუ ვიცავ დისტანცია მე თუ არ კონტაქტობ სხვა ადამიანებთან მე ხო ეს მიდგომა უმეტესობა თუ ესე ვიქცევით ეს მიდგომა მუშაობს და არა ის რომ სამხედროები თბილისის გასაჩვენებლად ვიღაცა სიცხეს უზომავენ და ეს მიდგომა სოფლიოში ხო არსად არ გაიზიარა შვედეთის გარდა ფაქტობრივად როგორი მიდგომა? არა, ჯერეთი შვედეთი, შვედეთი არის სკანდინავიის ქვეყნებიდან, განვითარებული ქვეყნებიდან გამოყოფილი, თორე უამრავი ქვეყნებია სხვა, რომლებიც, ბრავო, ჩვეულებრივად იმაშებიან. არა, მე ვამბობ, სადაც ეპიდემია ემუქრებოდათ ეხლა, სადაც ეპიდემია არა. არა, ხო და არის ქვეყნები, სადაც არა აქვს ეგეთი ზომები მიღებული. არა, მე იმის თქვა მინდა, რომ საბოლოო ჯამში რასაც უყურებთ, რასაც ანუ რაც მუშაობს არის ადამიანების ნებაყოფლობითი ცვლილება ადამიანების ქცევის. დანარჩენი არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პიარი და დივიდენდების წერა. ეს შედგება ერთი არის კადრებისგან, რომელიც გვაჩვენებენ ამ რაღაც ბლოკპოსტებს, გვაჩვენებენ მინისტრებს, რაღაც დღეს მაგალითად დღეს იყო ის ეკონომიკის მინისტრი იყო ჩასული კასში ჰაიდერბერგ ცემენტის შეამოწმა, რამდენად იცავენ სოციალურ დისტანციას ჰაიდერბერგ ცემენტის თანამშრომლები და კადრებს განახებენ, როგორ დადის მინისტრი რაღაცა კომბინიზონში, ვიღაც ჰაიდერბერგის არის ფლობელთან თუ დირექტორთან და რაღაც ტონიან ტრუბებს მილებს უყურებს სადღაც ზემოთ საში. არა, ნუ ეს პოლიტიკური დევიდენდები ჩაწერა ყველა პროცესს ახლავს თქვენ მოგეხსენება. არა, ხო ხო, ეხა სულ ეგ არის მაგის ხანდა. ეხა რასაც ჩვენ უყურებთ თავიდან რომ ეგ არის კადრები. გარდა მაგისა, რა სტატისტიკას ყენიან, არა, მაგალითად დღეს. ხო, თქვენ ხო ნახეთ დღეს მაგალითად საერთაშორისო ორგანიზაციების განცხადება, რომელსაც ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია აწერდა ფინანსური ხელ, სადაც აქებენ ჩვენს ხელისუფლებას რა ეფექტურად ატარებს ამ ღონისძიებებს. ნახეთ ხო ეს განცხადება და კარგი ნაწილიან დახმარებას მოგცემენ. დანარჩენი ჩვეულებრივი პროტოკოლის ამბავია. ხო, მაგას ხო სიგიჟებს მარტო საქართველოს კი არ აკეთებენ. სიგიჟებს ყველგან აკეთებენ, არა, ესეთი გიჟურ რაღაცებს სხვა ქვეყნებში აკეთებენ. მაგ იმაზე კი არა, რომ ჩვენ რაღაცა გამოვირჩევით, არა, ჩვენ რასაც რაღაცებს აწყდებით, რაღაც ბაძავენ, ოღონდ მე ცუდად ვაკეთებ იმ რაღაცებს და სინამდვილეში ეს რაღაც ინფორმაცია რასაც ვტენია როის რო დღეს უსმენდი რომელარზე იყო აღარ მაქვს მაგრამ 200 ავტო ან სტატისტიკა დამაინტერესა ანუ რას რა ინფორმაციას გვაწვდიან ხო შეიძლება ეხა საუბარი იყოს იმაზე რომ როგორ არიან მომზადებული ამ რაღაცა კრიზისული ეტაპისთვის რომელსაც თვითონ გვიანონსებენ და გვეუბნებიან რომ ჯერ პიკი არ არის და ერთი ძახის პიკი აპრილში იქნება მეორე ძახის ივლისში იქნება მესამე ძახის წლის ბოლომდე იქნება ხო შეიძლება ამაზე გველაპარაკებოდნენ რომ აი ხა ესევე მზადებით ამდენი კლინიკა მომზადეთ ამდენი ექიმი გადავამზადეთ როგორ უნდა მართულ რაღაც კრიზისული სიტუაციები ამდენი პირბადე შევიძინეთ თუ დავამზადეთ რაღაცა ამდენი ისაკვა ამდენი ისაკვა ამის მაგათ გვეუბნებიან რომ 200,000 მანქანის დეზინფიცირება მოახდეთ დავამუშავეთ ხსნარითო დღეს თქვენ ხო მარტო სამხედრო ექიმებმა 460,000 ადამიანის თერმული სკრინინგი არო ტემპერატურა იღლეს ჩაუდეს თერმომეტრი და გაუზონჯეს 460,000 და 460,000 უზომავენ მე მგონი მაგრამ აი მაგალითად მაია ბუტაშვილი იყო ჩვენზე წინ იყო მაია ბუტაშვილი 460,000 ადამიანი როგორ გესმოთ არის რავი რა 10%-ზე მეტია მოსახლეობის 10%-ზე მეტ ციცხე გაუსინჯებს. როგორ შეიძლება? აი ესე სასაცილო ჯღერს. სასაცილო ჯღერს გეთახვე, მაგრამ სპეციალურად ვკითხე მაია ბუწაშვილი არის ერთ-ერთი ცნობილი ინფექციონისტი, მეცნიერთა დოქტორი, რომელსაც ვკითხე რომ აქ ამას შედეგი და თქვა რომ კი ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ციცხე არის ერთ-ერთი მთავარი სიმპტომი. არა, არცეთი ქართული ექიმი ხარ, რომელსაც თქვენ რამე არ უდაგეთო და არცეთი ქართული ექიმი არ დაიწყებს დღეს თავრობის კრიტიკას. არა, როგორ არა, ქალბატონ დაია ხშირად აკრიტიკებდა თავრობას წინა ეთერებში, სწორედ ამ ტესტირების არარსებობის გამო და ამბობდა რომ უნდა იყოს ეს სტრაფი ტესტები. ეს ქალბატონი? სტრაფი ტესტები. ეს ქალბატონი აკრიტიკებდა? დიახ, დიახ. ხო, არ ვიცი, ხო. ასე არა, ასეც არის. მე რასაც უსმენ ხოლმე ძირითადად ქებადიდებით არიან დაკავებული, ცეკ. იმიტომ რომ იქნება და სწორად იქცევიან ამ შემთხვევაში. განაირად მე რა, ხო, ეს ხო მე ხო არ ვიგულებ, შეგიძლიათ შეხვიდეთ გინდა სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის საიტზე, გინდა ამერიკული დაავადებათა კონტროლის ცენტრის საიტზე, შეგიძლიათ წაიკითხოთ, რომ ეს დაავადება ჰიპოთეზა დამტკიცებული არ არის, მაგრამ 60-დან 80%-ამდე შემთხვევებში უსიმპტომოდ გადააქვს ადამიანს და ამ დროს არის გამავრცელებელი. ანუ სიმპტომი არ აქვს 65% შემთხვევაში და ამიტომ არის ეს ყველანი დარჩით სახლში. ამიტომ დავკეტეთ ყველაფერი, ამ სიმპტომებმა არ გააცხადეთ. დარჩით სახლში სხვა რამე ვილაპარაკ, დარჩით სახლში არ ვილაპარაკო.
თერომეტრი აშუაშია 80%-ში თუ ადამიანი სიმპტომები დაზომავ, ვანში რო ავიდე გუშინ იყო 6000 კაცს გაუზომეთო სიცხეო. ამას რა შუა? კაი, თერომეტს თავი დავანებოთ. სტატისტიკად მარტო მანქანების დეზინფექცია აშუაშია, მაგრამ კაი, მანქანების დეზინფექცია. არა, აი ქუჩებს რო რეცხავენ, ეს მესვე გავიგეთ ასე მარტო. ამდენი კვადრატული მეტრი ქუჩა მოწმინდე თუ საპნიანი ხსნარი თუ აი მაგას რა შინაა? ამაში გეთახლები, ამაში გეთახლები. ის დეზინფექცია. ხო და სუ ეგარი ამ იმის მაგერა თუ გველაპარაკონ იმაზე რაც მნიშვნელოვანია და მართლა შევა მნიშვნელოვანი იყოს მართლა რამდენადაც მომზადებული ამ კრიზისული სიტუაციაში და მართლა თუ იფეთქა და მართლა თუ მიაწყდა ისეთი ადამიანების კლინიკას რომელსაც ჭირდებათ მართლა სამედიცინო დახმარება და ჭირდებათ სასუნთქი აპარატები და სხვანაირად ვერ გადარჩებიან ეს ხალხი ამისთვის რამდენადაც მზად ამაზე ლაპარაკის მაგერათ რომ კვადრატულ მეტრებზე გველაპარაკებიან ლიფტების რაოდენობაზე გველაპარაკებიან გველაპარაკებიან კომენდანტის საათის წესების დარღვევისთვის რამდენი ადამიანი დააჯარიმეს დისტანციის წესების დარღვევისთვის რამდენი ადამიანი დააჯარიმეს მანქანაში ზომის წესებისთვის რამდენი ადამიანი დააჯარიმეს ჩამში რამდენი მილიონი ამოიღეს ეს სტატისტიკა ვისაში ჭირდება ხო დღეს ყველი კლიპი ნახე რაღაც სახუმარო კლიპი ჰქონდათ გადაღებული ნუ სადაც აზრი იყო რომ ყველას აჯარიმებენ სამღვდელოების გარდა ამ თემაზეც მინდა კითხოთ ბოლოს, ანუ შარჟი იყო. ხო, შარჟი იყო, ასე ვთქვათ. ანუ თქვენ ახლა ჩემი არ იყო ეკლიპი, არ იყო გროუ, რომ სხვასთ ექცევიან კაცრა და არ ექცევიან, ვთქვათ სასულიერო პირებს ამას აპროტესტებთ. არა, ეგ საერთოდ არ იყო საპროტესტო კლიპი, ეგ იყო შარჟი და ჩემი კლიპი არ იყო. ანუ შარჟიც ყველა რაღაცას აპროტესტებს ასე. არა, კომპანია გროუს სარეკლამო კლიპია, ციკლი აქვს ეგეთი ამ კორონასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი კლიპში უბრალოდ ხოვეს რომ მეც გადაღებულიყავი. შემდეგში სიტუაციაზე არის გადაობა, დაცინვარი შექმნის სიტუაციაზე და არა იმაზე რომ რაღაცას აპროტესტებ. ხო, ეგეთი რეალობაა, სადაც პოლიციელებს დავალებული აქვს რომ აი ეს საგიჟეთი აღასრულონ და დაძდევენ ხალხს და ცოლქმას აჯარიმებენ და მამაშვილს აჯარიმებენ რიგში დგომისთვის და მანქანაში ერთაშ დგომისთვის და საქართველოსი კორონავირუს აი მას მრევლს და ეკლესიას და საპატრიარქოს რომ ვერ უბედავენ თვითონ ეს სიტუაცია არის დასაცინი თორე არაფერი გასაპროტესტებელი მანდრა უნდა გააპროტესტო საგიჟეთში ცხოვრობთ ხო ხო პროტესტი ნაკლებად იყო ხო არა ნუ საგიჟეთ შეიძლება დაგეთახმოთ იმიტომ რომ კოვიდმა ყველაფერი ამოატრიალა და არა მე მგონი ადრე კიდე ანუ რაღაც არის ერთი კვირის წინ 10 დღის წინ შეიძლება კიდე ადამიანების ნაწილს მნიშვნელოვანი ნაწილი შეიძლება ჯეროდა რომ მართლა რაღაცა შინაარსიიდო არ ვიცი ბოლნისის და იმის ბლოკადაში და ეგეთ რაღაცებში მაგრამ ეხლა მე მგონი სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ხდება მათ შორის განსაკუთრებით რაც ამ რაღაც ექიმებად დაიწყეს საუბარი ცერცვალის პრეს კონფერენციაზე თუ უსმინეთ თავიდანვე თავრობის ქება დიდება იყო და გახარიას ხოტკის სხვა და ეხლა ამას დავატებული კიდე ბიძინა ივანიშვილმა თავისი 100 მილიონი ჩააცხა ფონში ჩვეულებრივი წინა საარჩევნო პოლიტიკური კამპანია მიდის შექმნეს შეგესკა მოახდინეს გახარიას რეაბილიტირება როგორც რაღაცა სუპერგმირის რომელიც უმკლავდება კორონავირუსს და უმკლავდება უფრო მაგრა ვიდრე უმკლავდებიან სხვა ქვეყნები და რაღაცა იმ სხვა პაშა სტატისტიკა ჯერ მათ მხარეს არის აუ კარგი მე რა მართლა ჯერა მართლა არა არ ვიცი დამეტავზე ასე თვითონ ხო თვითონ მე ხო ამბობენ რომ ეს იყო წინა საკრიზისო პერიოდი და ეხლა შევდივართ რომ რაღაც უფრო კრიზისული და ამ წინა საკრიზისო პერიოდში ჯერ იძახდნენ პირბადები აღჭირდება არაფერს არ გიცავს ეგო მე რა თქოს რომ არა ეხლა ჩვენ თვითონ დაიწყეთ მაგის დამზადებას მე საერთოდ დაიკარგენ ეხლა თქოს რომ კი უჭირდებაო ჩვენ თვითონ დაიწყეთ წარმოებაო ხო ნახეთ ეს რა წრიალებს რა გააკეთეს და რა სამზადებელი და რა შეხარჯავენ ჩვენ ფულს მაშინ შეიძლება ბევრად იაფად იყიდო დღესაც კი შეიძლება მაგაზე იაფად საიდანაც რაღაცები შემოიტანო მაგის გარდა იყო ტესტები იყო რომ ტესტები არ ჭირდებაო ჯერ იზახთენ მე რა თქოს რომ თქვენი არ ჭირდებაო ჩვენ თვითონ შეუკვეთავ ჩამოიტანო მე გაარკვეს რომ იგივე ტესტები ესპანეთში ყונה და არ ვარგოდა და მე იზახთენ ისევ არაფერში არ ჭირდებაო რა მაგაზე კითხებ საერთოდ ნუ გვისვამთო ბრაზდებოდნენ და ეხა იზახიან ისევ შემოიტან ტესტებს და დაიწყეთ ტესტებს ანუ სანამ კრიზისი მოვიდა მანამდე რაც უნდა გაეკეთებინათ ყველგან ყველაფერი ჩაფლავებული იყო და ეხლა რატომ უნდა მჯეროდეს რომ ეხლა რაღაცა ისეთი ფანტასტიკური ანტიბანტი ფაქტია რომ შედეგები ჯერ მათ მხარესაა და მე თუ შეიცვალა მე რატო გონიათ რომ თავრობა აკეთე ანუ ის რო რაღაც არ ვიცი კვებით ინტოქსიკაციით ბევრი ხალხი არის ხოცება იმიტომ არის ხოცება რომ ჩვენ ადამიანებმა შევქმნით რაღაცა ბაზარზე რაღაც სისტემები და საკვებს რომელიც ჭამთ არ გწამლოთ მაგრამ ეს იმას კერიშოს რომ ვიღაცების დღედაღამი არ ძინა და თავრობა ამოწევს მართლა რაღაცა კვების თხობას ეხლა ჩვენი ქცევა შეიცვალა და იმის გამო რომ უფრო ფრთხილად ვიქცევით ამის გამო ხდება ეს ყველაფერი და არა იმის გამო რომ ვიღაც გახარიათ არ ძინავს 24 საათს რა ანუ ხო რა როშება მაგის იჯეროდეს ანუ ამ პირბადის შემქმნელისგან როგორ შემაგ ჯეროდეს რომ აი ვინც ეს პირბადე გააკეთა ის რაღაც უფრო სერიოზულ რაღაცას დაგეგმავს და გააკეთებს ეფექტურად და მაგრად ანუ არ როგორ შემა მის იჯეროდა ხო აი მე ამჯერა რა ვიცი შეიძლება ძილა ძალიან უწუნო მაგრამ ამჯერა კი ბატონო გასაგებია თქვენი პოზიცია მადლობა ზურაბ ჯაფარიძე გირჩის მადლობა თქვენ წარმოადგენ იყო ჩვენი სტუმარი დაგველოდა ჩვენ გვაქვს რეკლამა რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება დავით ჭიჭინაძე